მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. 8 ოქტომბერს ახალციხელები პარლამენტის დეპუტატებთან ერთად ქალაქის მერსაც აირჩევენ. მერის რიგარეშე არჩევნებზე ახალციხეში კენჭს 5 კანდიდატი იყრის. დღეს მხოლოდ 2 მათგანია ჩვენი გადაცემის სტუმარი. დღეს კვირის აქცენტის შეკითხვებს უპასუხებს ქართული ოცნებიდან მერობის კანდიდატი ვლადიმერ ზედგინიძე, მოგესალმებით, და ასევე ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან მერობის კანდიდატი ირაკლი ერეკლიშვილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ორივე თქვენგანს დაწყებული აქვს წინასაარჩევნო კამპანია. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან აქტიურად ხვდებით მოქალაქეებს. ჩემი პირველი შეკითხვა ასეთი იქნება. საინტერესოა, რა პრობლემები მოინიშნეთ მოქალაქეებთან შეხვედრის შემდეგ? ალბათ, ვიდრე თქვენ დაიწყებდით წინასაარჩევნო კამპანიას, მაშინ როცა გადაწყვიტეთ, რომ მერად გეყარათ კენჭი, ქონდათ გარკვეული პრიორიტეტები, გეგმები, ხომ არ გადალაგდა რაიმე, ხომ არ შეიცვალა? მოდი თქვენგან დავიწყოთ, ბატონო ვლადიმერ, რა არის ის, რაც მოინიშნეთ და რაზეც უკვე მერად თუ გახდებით ქალაქის მერი, რაზეც იმუშავებთ ქალაქის მერიაში? ისმენთ. პირველში მოგესალმებით. ძალზე სასიამოვნოა თქვენ სტუდიაში მონაწილეობა მიღებულოთ. მადლობთ. მე ამ ჩვენ შეხვედრების პერიოდში ძირითადად მაინც ეს არის სოციალური პრობლემები, ქალაქის კეთილმოწყობის საკითხები. მანამდე რომ გითხრათ, აქაურები ვართ, აქ ცხოვრობთ, აქ მოღვაწეობდით და დღემდე ვაგრძელებთ ამ საქმიანობას. და შესაბამისად იმ მოსახლეობას, რომელიც აყენებს გარკვეულწილად თერიგ საკითხებს, ეს უკვე ყველასათვის ცნობილია, ყველასათვის თვალხილულია. ბევრი საკითხი ფაქტიურად უკვე თითქმის მოგვარდა, თუნდაც ის, რომ მიმდინარე წელს 19 ქუჩა კეთილმოეწყო, ასფალტი დაიგო, ამას ყველა ხედავთ. შესაბამისად ჩადებული არის მილიონზე მეტი თანხა, რომ წლის ბოლომდე, როგორც მითხრეს ამიხსნეს მერიიდან, მოეწყო მთელ ქალაქში ფაქტიურად მოხდება განათების სისტემის შეცვლა. უფრო ეკონომიური და ეფექტური განათება ექნება ქალაქს, რომ აი ეს იერსახე ქალაქისა, ასე ვთქვათ, და მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს, სადაც ერთუ თარაზუს არ ყოფილა განათება, დაუშვათ ასფალტი, საკანალიზაციო სისტემა, წყალგაყვანილობა, ეს პრობლემები არჩევნებამდე უკვე გადაწყვეტილია. გუშინ რამდენადაც მითხრეს, ჩატარდა კიდევ ტენდერი 8 ქუჩის, კრდიაშვილის და სხვათა მიმდებარე ტერიტორიების, ესე ვთქვათ, უკვე გამარჯვებული გამოვლენილია და დაიწყება იქ მოასფალტება. ეს არ ეკუთვნის საარჩევნო პერიოდს და მაიდანზე არჩევნებს. უნებრივია, ყველაფერი მანამდე იყო დაგეგმილი. დაგეგმილი, დიახ. კი ბატონო, დიდი მადლობა. მადლობა ბატონო ირაკლი, თქვენ რა მოინიშნეთ, ასე ვთქვათ, ის რაც რაზეც მოსახლეობა საუბრობს, რა პრობლემა აწუხებთ მათ ძირითადად? პირველ რიგში მოგესალმებით. პირველი პრობლემა, რასაც მე ხედავ და რაც მონიშნულია, ეს არის სოციალური. ბატონო ვლადიმერი, თამაზი ამახვილებდა ყურადღებას. კი, თქვენ აღნიშნეთ, რომ მანამდე ალბათ ჩვენ გქონდა რაღაცა ხედვები, ის ხედვები ისევ იმხედვებათ ჩება, მაგრამ ყველაზე დიდი საპრობლემო რაც არის, ეს არის სოციალური პრობლემა, გაჭირების პრობლემა ხალხში. როგორ წარმოგიდგენიათ ამაზე ზრუნვა თქვენ? როგორ ფიქრობთ თქვენ, როგორც ქალაქის, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელები, ქალაქის თავები, როგორ შეიძლება რომ გადაიჭრას ეს პრობლემა გარკვეულწილად? ალბათ ჩემი მოშტის შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ აქცენტი უნდა გამოხვდეს დასაქმებაზე და ეს დასაქმებაც დამოკიდებულია დღესდღეობით ჩვენ რეგიონს. მქონდა ამაზე ყოველთვის საუბარი და ყურადღებას ვამახვილებთ ქალაქის განვითარების სტრატეგიასაც შეეხება ტურიზმი. მე მგონი, ტურიზმი თუ განვითარდება, წარმოიშობა ძალიან ბევრი თუ არა საკმაოდ, ვიცი, იმდენი ადგილი, რომ რამოდენიმე ადამიანის ოჯახი და რომ დასაქმნეს, თუნდაც ერთი რომ დასაქმნეს, არის ოჯახები, სადაც საერთოდ არ არის დასაქმებული, რაღაცა პრობლემები მოიხსნება. არ ვამბობ, რომ აი მთლიანად ეს სოციალური პრობლემა ჩვენი მოშლის შემთხვევაში ყველა
მაგრამ ეტაპობრივად რაღაცას გადავწყვეთ, ხალხთან თანადგომა, ხალხის ასგავ ვიზიარებთ, რა ვიცი. კი ბატონო, მე იგივე შეკითხვით, რა თქმა უნდა, ბატონ ვლადიმერთანაც გადავალ, ოღონდ მანამდე მინდა მოგასმენინოთ, რა მიაჩნიათ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს ქალაქის მერის მთავარ გამოწვევად, ჩვენ მოვისმინეთ მათი მოსაზრებები, მოდით ერთად მოვისმინოთ, რას ფიქრობენ ისინი და შემდგომ ამ ყველაფერს ერთად ვუპასუხოთ. რა იქნება ახალციხის მერის მთავარი გამოწვევა, რომელსაც ავირჩევთ? რა არის ცით ძალიან ჩვენი მოსახლეობა და საერთოდ საზოგადოება ხშირად მერის არჩევას უკავშირებს ხოლმე მარტო ინფრასტრუქტურულ პროექტების განხორციელებას. ეს ქუჩა, მე მგონია რომ ქალაქის მერის სტატუსი უნდა იყოს ისეთი, არა ოფიციალურ სტატუსზე, არ გეუბნებით მორალურ სტატუსზე, როგორც მაგალითად აქვს ოჯახის უფროს. რომ ძალიან კარგად იცის ოჯახის ყველაფერი, ბიუჯეტი, შემოსავალი, გასავალი, შვილების მდგომარეობა, მეუღლის მდგომარეობა, რა უჭირთ ლაურხით, სად ტკივათ, სადავათ არიან. აი ამ ოჯახში სწორედ ეს არის მთავარი. ჯერ მერმა უნდა იცოდეს ყველაფერი, ანუ კაბინეტს რო შევადა, შეიხურავს, მე აღარ უნდა დაავიწყდეს. სანამ შევლენ, მანამდე ყველაფერი ახსოვთ, მაგრამ მე რო დაждებიან იმ კაბინეტში, მე უკვე აღარ ახსოვთ. ხალხის ხმა უნდა მივიდეს მერამდე. სოციალური საკითხები და უშუალოდ ქალაქში მაცხოვრებლებისთვის ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სოციალურად დაუცველი ცხოვრობს, სოციალურ ზღვარს მიღმა ზოგადად ჩვენს ქალაქში და მათთვის ალბათ პირველ რიგში სხვა საკითხებს რო თავი დავანებოთ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. თავარი იქნება მერიის ბიუჯეტის კორექტირება, მერიის ხარჯების კორექტირება. ხედელობაში მაქვს ის IP-ები, რომელიც მერიაშია შექმნილი და ჩემს აზრით საკმაოდ გაბერილი შტატებით. ფიქრობ, რომ ეს იქნება ქალაქის მერისთვის საკმაოდ ძნელი და რთული, იმიტომ რომ ალბათ კარგ მერს და კარგ მენეჯერს მოუწევს თავისი ამ აპარატის IP-ების რეორგანიზაცია და ჩემს აზრით ალბათ ეს იქნება ყველაზე მტკივნეული. 21 საუკუნეა, კიდევ კარგი რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ დაიწყო ასე ვთქვათ განახლებადი ენერგიების დანერგვა და ახალციხეში მერების ხელმომწერ ქალაქებს შორის ერთ-ერთი პირველია არა მარტო საქართველოში, არამედ სომხეთშიც. და აი ეს ტრადიცია ისე უნდა გაგრძელდეს. ენერგოეფექტურობის დანერგვა, ეს ქალაქის თითოეულ მაცხოვრებელზე აისახება ეკონომიკური ხრივ. გზები ქალაქში, რომელიც დაიგება და ორი დღის შემდეგ გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის წარმომადგენლები რომ მიადგებიან და გადათხრიან მთელ ქუჩებს და არის თვეობით გადათხრილი, შემდეგ მართალია გადააგებენ ასფალტს, მაგრამ იმდენად უხარისხოდ რომ დისკომფორტს უქმნის, როგორც ფეხით მოსიარულეს, ასევე ტრანსპორტით მოსიარულეებსაც. და კარგი იქნება თუკი გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია ანგარიშვალდება ბული იქნება მერის წინაშე, წინასწარ შეთანხმდებიან და ჯერ მოაგვარებენ მიწის ქვეშა კომუნიკაციებს და უკვე ამის შემდეგ დაიხარჯება ის რესურსი, გამოყოფილი რესურსი, რომელიც გზის დასაზგებად გამოიყოფა, კარგადაც გაკეთდება და მრავალი წელი ემსახურება ქალაქს. მინეთ საკმაოდ ბევრ პრობლემაზე ამახვილებს ყურადღებას მესამე სექტორი. მე მაინც IP-ებით მინდა დავიწყო თქვენთან, თქვენით დავიწყებ ბატონ ვლადიმერ. ახალციხეში არის სულ 11 IP, ამოვიკითხავ თუ შეიძლება. აქედან ყველაზე მეტი თანამშრომელი ჰყავს კოლამდელი აღზრდის დაწესებულებას 218, შემდგომ რაოდენობით მოდის ახალციხის ციხე, აქ 61 ადამიანია დასაქმებული და ყველაზე ცოტა თანამშრომელი ჰყავს ყველაზე ბოლოს შექმნილი IP-ს, ეს არის ახალციხის მერის მდგრადი განვითარების სააგენტო, აქ მხოლოდ 4 კაცია დასაქმებული და ჯამში ხელფასებისთვის იხარჯება წლის განმავლობაში 1,676,000 ლარი. ჩვენ დავინტერესდით რას აკეთებდნენ ეს IP-ები, იმიტომ რომ ბოლო დროს გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ ყადაღებულ თემად იქცა IP-ები ახალციხეში და სამწუხაროდ ვერ მივიღეთ ახალციხის ტბა რას აკეთებს მაგალითად და ახალციხის ციხე ანგარიში არ წარმოგვიდგინა ახალციხის მერიამ. მოდით ასე დაგისვამთ შეკითხვას, ის როგორც საუბრობდა ბატონ გია ანდღულაძე, მოახდეთ თუ არა თქვენ ბიუჯეტის კორექტირებას IP-ების ხარჯზე? მესამე სექტორმა, რომელმაც თავისი პრინციპულად საკითხები დააყენა, ეს ყველა ჩვენთაგანისათვის ცნობილი.
პირველი შეროდესაც ჩვენ IPS მუშაობაზე საუბრობთ, ჩირუნდა მიხვიდე იქ, გაიგო, რა ხდება და მე რე ვიმსჯულ. ამის უფლებამოსილება მე დღეს არ გამაჩნია და რა უფლება მაქვს ვისაუბრო IPS ან შეკვეცაზე, ან თანამშრომლების განთავისუფლებაზე, ან გადახალისებაზე, ან ბიუჯეტზე. თქვენ როგორ როცა მაპატიეთ? როცა უფლებამოსილება მექნება машин ის სწორედ ეს გვაინტერესებს უფლებამოსილება როცა გექნება შემდგომ რა გადაწყვეტილებას მიიღებთ ეს გვაინტერესებს სწორედ ეს აუცილებელია უფლებამოსილება როდესაც მექნება ის საზოგადოებასთან ერთად უნდა განвихილოთ თუნდაც იქ დასაქმებული ადამიანების ბედს წეგანსაუბრდით აქ არა ამის შესახებ როგორი ეხლა მომუშავე ადამიანი განთავისუფლო იმიტომ რომ უნდა შეიკვეცოს მისი საქმე მაპატიო ბოდიშს გიხდით სწორედ აქ უნდა გკითხოთ რა ბოდიშს გიხდით სწორედ ამაზეა საუბარი რომ ბიუჯეტის ხარჯზე არ უნდა მოხდეს ადამიანების დასაქმება ამიტომ არის რომ ასე ძალიან აკრიტიკებენ აიპების შექმნას და აქ დასაქმებულ თაოდენობას ბატონ ვლადიმერ ფიქრობენ რომ ეს გარკვეულწილად ხელოვნურადაც არის გაბერილი შტატები აი ამიტომ არის მწვავე ეს თემა გესმით მწვავე არის იმიტომ რომ ვიჩახე ული ამაში მე ჯერ არ ჩამიხედე და წარმოდგენა რა მაქვს ამიტომ ჯერ განვიხილოთ იმ აიპების მუშაობა რამდენად შეეფარდება იმ იდეას რითვისაც ისინი შეიქმნენ აი როდესაც განვიხილავთ ამას ერთად მარტო მე კი არა მერია კი არა თვითონ იმ თანამშრომლებთან ერთად და შევისწავლეთ მათ შესაძლებლობებს რამდენად ისინი ასრულებენ თავის ფუნქციას ამის შემდეგ შემიძლია და მაქვს უფლება ვისაუბროთ მე არ ვარ უფლებამოსილი დღეს აიპების ან შეკვეცაზე ან ბიუჯეტზე ვისაუბრო მაგრამ ბიუჯეტში რო კორექტირება უნდა მოხდეს რა მიმართულებით მაშინ როგორ ფიქრობთ არ ვიცი როცა ვნახავ მაშინ გეტყვი რატომ უნდა მოხდეს მაშინ ამას მაინც რატომ ფიქრობთ წინასწარ რომ უნდა მოხდეს ნებისმიერ შემთხვევაში როდესაც ჩვენ ქუჩა-ქუჩა დავდივართ არის რიგი ისეთი საკითხები რომლის პრიორიტეტის და მიხედვით საზოგადოებასთან ერთად უნდა განვიხილოთ და არა რომ მე ასე მინდა ან ვიღაცას ასე უნდა ან თუნდაც მესამე სექტორს ასე უნდა ძალიან საინტერესო რამ თქვით თქვენ საზოგადოებასთან ერთად განხილვა ამ თემას აუცილებლად დავუბრუნდებით ჩვენ საზოგადოების ჩართულობას ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია თქვენი თანამონაწილეობა რა თქმა უნდა ჩვენს თანამონაწილეობაზეც მაქვს შეკითხვები ბატონ ვლადიმერ ბატონ ირაკლი თქვენ როგორ ფიქრობთ განსაკუთრებით ეს თემა ხმაურიანი გახდა მაშინ როდესაც თქვენი ხელისუფლების ანუ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დროს შეიქმნა აიპი ახალციხის ციხე და ამას შემდგომ უკვე როცა ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლების სათავეში დაემატა კიდევ არაერთი აიპი თქვენ როგორ ფიქრობთ რა შეხედულება გაქვთ უნდა მოხდეს თუ არა ბიუჯეტის კორექტირება აიპების ხარჯზე მე დაგეთანხმებით უნდა მოხდეს მაგრამ თქვენ ახსენეთ რომ თქვენ ვერ გაგირკვევეთ ჯერ რამდენი აიპია ხო 11 აიპია ჩვენ არ ვიცით უბრალოდ რამდენი აიპის ანგარიში რა გააკეთა ამა თუ აიპი აიგენალად მე არ ვიცით ჯერ როგორ გაგცეთ პასუხი აი როცა გავირკვევი თუ გავხდით მე გავირკვევი იმის მიხედვით გიპასუხებ რომელი აიპი დასარჩენია რის ხარჯზე ვისი შემცირება შეიძლება და რის ხარჯზე რის გაკეთება შეიძლება ასე წინასწარო გითხრათ ცოტა არასწორი გამომივა კი ბატონო, თქვენ ზოგადად ფიქრობთ, რომ აიპები საშუალებით უნდა მოხდეს ადამიანების დასაქმება? კი, ახლა რაბათის ციხეზე თქვენ ახსენეთ 65 თანამშრომელი, ხო? 65. მოგახსენებთ 61 თანამშრომელია ჩვენი გამოთხოვილი ინფორმაცია, როცა მივიღეთ. 61 თანამშრომელი რაბათის ციხის აქტიურ სეზონის პერიოდში. კი. ეს კი ძალიან მწვავე თემაა, ყოველთვის სეზონი და ზამთრის სეზონი, იმიტომ რომ ყოველთვის თანამშრომლების გადასახლება ხდება. აი, ჩემი მონაცემებით აგვისტოში 110000 100000 ტურისტია შემოსული აქედან 30000 უცხოელი. კი ბატონო. ეს აგვისტოს თემაა. ძალიან გვიამაყება ჩვენ ეს ციფრები. თუმცა ამ დროს სულ საუბარია იმაზე, უნდა იყოს ახალციხის ციხე მომგებიანი თუ უნდა იყოს არამომგებიანი. თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა იყოს ახალციხის ციხე აიპი თუ უნდა იყოს მომგებიანი ორგანიზაცია? რა შეხედულება გაქვთ თქვენ? ასე არის. მე მგონი ნადრევი იქნება ამაზე რო გიპასუხოთ ჩემთვის. თქვენ რას ფიქრობთ? ზუსტად ეხლა ანალოგიურად ეგანაც გითხარით და კიდე თუ გამეორებათ არ ჩამეთulit ამას ადგილზე ნახვა უნდა შემოწმება უნდა გარკვეული იდეის წარდგენა უნდა კი არ უნდა შეომციროთ თუ საჭირო იქნება ქალაქის განვითარებისათვის აუცილებლად მოვიზიდოთ შეიძლება კიდევაც გავზარდოთ მაგრამ ის
ფუნქცია შენარჩუნებული უნდა იყოს. თავის ფუნქციას უნდა ასრულებს და არა იმიტომ რომ იდეაში იგი არსებობს. კი ბატონო, ორივე თქვენგანმა ძალიან ხშირად ახსენა რომ უნდა ეკითხოთ ამის შესახებ იქ დასაქმებულებს, უნდა ეკითხოთ მოსახლეობას, რომ თქვენს პასუხში გარკვეულწილად ჩანდა ის აქცენტი, რომ ბიუჯეტი უნდა გაიწეროს მოსახლეობასთან ერთად. ესე საკმაოდ მწვავე თემაა თვითმართველობების მუშაობაში მოსახლეობის ჩართულობა. როდესაც სამხრეთის კარიბჭემ თქვენ გკითხათ თუ რა ფორმით ჩართავთ მოსახლეობას, თქვენი პასუხი იყო ის, რომ ძალიან ხშირად შეხვდებით მოქალაქეებს გახლავთ კაბინეტებიდან და როგორც ქალბატონი ცირა საუბრობდა ჩვენთან ჩანაწერში, არ შეიკეტავთ კარს და არ დაგავიწყდებათ ის თუ რას დაპირდით მოსახლეობას. მე მაინტერესებს გარდა იმისა, რომ თქვენ აპირებთ აქტიურად შეხვდეთ მოქალაქეებს, თუ გექნებათ მოქალაქეების მიღების დღეები, თუ ეს არ იქნებათ ცალკე გაწელილი დღეები მოქალაქეების მისაღებად და ყოველდღიურ რეჟიმში მიიღებთ მათ. ანუ როგორ წარმოგიდგენიათ თვითმართველობაში მოქალაქეების ჩართულობის გაზრდა და აქვე ერთსაც დავამატებ, მე მაპატიეთ, ცოტა გამიგრძელდა შეკითხვის დასმა, საკრებულოს ხდომებზე როგორ მოიყვანთ ახალციხელებს, ცოტა უხეშად რომ ვიკითხოთ. მოყვანა კერა თვითონ მათი სრულებს და მიხედვით და მოიყვანოთ, რომ საზოგადოებასთან კავშირი ზუსტად მაგას ნიშნავს, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობა უნდა გაღრმავდეს. საზოგადოებასთან ერთად უნდა გაგარმოგიდგენიათ მაპატიეთ, მაპატიეთ. საზოგადოებასთან ერთად აი საბჭო, რომელიც არსებობს დღესაც, თვითონ მერიაში საზოგადოების წარმომადგენლები არიან, თვითონ მუნიციპალიტეტი, რომელიც ბიუჯეტს გვიმტკიცებს. იქ გარკვეულწილად ყველა დეპუტატია იმ 13 ასე ვთქვათ ტერიტორიისა, რომელიც შემადგენელი ნაწილია. აი ამ დეპუტატების მეშვეობით გარკვეულად მოსახლეობასთან მათ აქვს, ისინი არიან მაგარშვალდებული. მათ უნდა მოიტანონ, მაგრამ მაინცდამაინც ვერ ვიამაყებთ ხო მოქალაქეების ჩართულობით. მაპატიეთ. ვერ ვიამაყებთ, მაგრამ მოდი ვიზრუნოთ ამისათვის, რომ ეს შევქნათ. რაც შეეხება მოქალაქეებთან ურთიერთობას, რა თქმა უნდა, აუცილებელია და ვალდებულია მერიას კონდეს მოქალაქეების მიღების საათები. მისაღებად მოქალაქე იქ მოდის თავის გაჭირვების და ინდივიდუალურ გაჭირვებაზე გესაუბრება და არა ქალაქის კეთილდღეობას. მაგრამ როდესაც თქვენ უბანში მიბრძანდებით, იმ მოქალაქეებს იქ შეხვდებით, იქ უკვე მართლაც საზოგადოებრივი აზრია. მიღებაზე მოდის ადამიანი, რომელსაც უჭირს დახმარება ჭირდება, რაღაცის გაკეთება ჭირდება. ანუ მიღების საათებს ხო ამას გულისხმობთ? ეს აუცილებელია. ჩვენ ასე მუშაობთ, მე ასეთი გამოცდილება გამაჩნია. და გარდა ამისა, როდესაც ჩვენ გავალ საზოგადოებაში და აი ეს დეპუტატი იქნება თუ სხვა, რომ გვეტყვის აი ესეთი პრობლემებია, იქ უნდა შეხვდე ადგზე, რამდენად შეძლებ, რამდენად შენს კომპეტენციაში შედი და შესაძლებლობა გაგაჩნია, რესურსი, ფულადი თანხა. დღეს 17 მილიონს ნამდია ბიუჯეტი ქალაქის. ხომ შეიძლება კიდევ ტრანსფერების და იმის გარეშე ვიზრუნოთ, რომ ეს გავზარდო? ესეც ხო ხელ შეუწყობს ქალაქის არსებობას. რა თქმა უნდა, და სწორედ ამაზეა საუბარი, რომ ის ბიუჯეტი რაც არის, უნდა გაიწეროს სწორად და ისე რომ მოხმარდეს მართლაც ქალაქის კეთილდღეობას. ყველას იმას ვერ გაითვალისწინებ. ეს ამან არ უნდა გამოიწვიოს განაცხენება, არ უნდა გამოიწვიოს საზოგადოების გვერდზე დადგომა. პირიქით, თვითონ საზოგადოებას ხანდახან და მივყავართ, ხო შეიძლება დღეს მოდი ეს გავაკეთოთ. ყალინდელი დღისათვის უკვე თქვენზე გადმოვიდა. კი ბატონო, თუმცა მოსახლეობა რომ არ განაცხენდეს ბატონო ირაკლიდან, მასთან ჰქონდეთ მუდმივი კომუნიკაცია და მან იცოდეთ რომ როცა დაუშვათ ერთი მეზობლად მდებარე ქუჩა მოგვარდება შემდგომ მისიც იქნება, ამისთვის ალბათ დამეთანხმებით რომ კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ რა ფორმით აპირებთ, გარდა იმისა რაც ვიცით უკვე რომ აგეგმავთ მოსახლეობას აქტიურად შეხვდეთ, რა ფორმით აპირებთ მოქალაქეების ჩართულობის გაზრდას თვითმართველობაში? რა შეეხება მოქალაქეების ჩართულობას, მე თქვენ დაგითანხმებით თემაში, რომ დეპუტატების აქტივობას ძალიან ვერ ხედავ. დღემდე მე მაგალითად დავდივარ უბნებში და არ მქონია ესეთი შემთხვევა, რომ ვინმე ესე თქოს, აი ხმა მივაწვენე ჩვენი უბნის დეპუტატს, დეპუტატი დამეხმარ, ხო შეიძლება ერთ შემთხვევაში? სამწუხაროდ არ ციცნობენ ქალაქში. არ ციცნობენ, კი. ალბათ ეს ნებისმიერი, მე ვერ დავადანაშაულებ კერძოდ ვინმეს, ეს თვითონ მოსახლეობის ბრალიც არის, იმ დეპუტატის ბრალიც არის, ესე პიროვნულად მე ვერავიზე ვერ გავიშურ ხელს. რაც შეეხება ის საათები ახსენეთ, მე მგონი უნდა იყოს დღე
სოციალურად დაუცველი ადამიანი მოდის და თავის პრობლემა უნდა აგიხსნას, ხო? ახლა ყოველდღე მიღების დღე და საათი ვერ გიქნება, გადიხარ ქალაქში. ანუ ყოველდღე რეჟიმში გაგიჭირდება თუ შეხვდეთ მოქალაქეებს ამას გულისხმობთ. ანუ მე არ გამიჭირდება კაბინეტში ჯობია მიღება და ასევე მე ჩემი აზრია, ალბათ მე უფრო გავარკვევი ამაზე ცოტა ნაადრევია სიმართლე გითხრათ, მაგრამ ჩემ აზრს მივაწვდი მე ხალხსაც და თქვენს გეტყვით. ისევ თქვენის დახმარებით, პრესის, ტელევიზიის დახმარებით შეიძლება ადგილობრივი ტელევიზიის და პრესისგან გადასცეს მოსახლეობას, რომ თვეში ერთხელ თუ კვირაში ერთხელ ტარდება სხდომა და სურვილის და მიხედვით, რომ ვიღაცა მართქვას, რომ იცით რა, ის იმის ნაცნობია, ის ამის ნაცნობია, ის იმ დეპუტატის ნაცნობია, ეს ლაპარაკი ყოველთვის ხდება. ამიტომ ჯობია პრესამ გააცნოს ქალაქს, ეს ერთხელ ორჯერ გაჭირდება, მაგრამ თვეების მანძილზე ეს წესად დარჩება, ყველას ეცოდინება, რომ ყოველი თვის ვთქვათ 20 რიცხვში ან ყოველი თვის 4 შაბათს ტარდება მივა, ნუ მე ახლა ამას წინასწარ ვიზახე, ეს არ ვიცი როგორ მოხდა, მაგრამ ალბათ ძალიან საინტერესოა რა მახსენეთ თქვენ პრესის ჩართულობა, მედიის ჩართულობა ახსენეთ. მე ორივე თქვენგანთან მაქვს კონკრეტული შეკითხვა მომავალში, თუ მერები გახდებით ჟურნალისტებთან ურთიერთობასთან დაკავშირებით, თქვენით მინდა დავიწყო ბატონო ირაკლი, ხშირად მიწევს ხოლმე ამის გახსენება, მაგრამ ერთხელ კიდევ უნდა გავიხსენო. 2012 წლის არჩევნებამდე ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, როცა იყო ხელისუფლების სათავეში, შეიძლება ითქვას, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა დაახლოებით 8 თვის განმავლობაში კონკრეტულად სამხრეთის კარიბჭესთვის იყო დაკეტილი. ალბათ პირობითი იქნება, მაგრამ მე მაინც მინდა რომ თქვენი პოზიცია მოვისმინო, რამდენად ღია იქნებით ჟურნალისტებთან თანამშრომლობისთვის, მით უმეტეს ახლა როცა თქვენ აცხადებთ რომ პრესის ჩართულობა თუნდაც იმისთვის რომ მოქალაქეები იყვნენ უფრო მეტად ჩართული ძალიან მნიშვნელოვანია და მე ისეთ შეკითხვაზე გიპასუხეთ. მედიის როლს როგორ ხედავთ? მე ისეთ შეკითხვაზე გიპასუხეთ, რომ მე მგონი თქვენ უნდა მიხვდეთ რომ პირიქით ჩაკეტილი არ იქნება, ღია იქნება, იმიტომ რომ თქვენ იქნებით ის სახე რა ვისთანაც უშუალოდ თქვენ უნდა დაგვაკონტაქტოთ ხალხთან. მე ასე ვფიქრობ, პირიქით. ეს რო ასე ყოფილიყო, ალბათ დღესაც არ მოხდებოდა ჩვენში. მე მიხარია, რომ პრესის და ტელევიზიის საშუალებით ყოველთვის გქონდეს მოსახლეობასთან ურთიერთობა. იმიტომ რომ ეს უფრო გააადვილებს. სიმართლე რომ ვთქვა, ეს უფრო გააადვილებს. მე ასეთ კი ბატონო. დიდი მადლობა ბატონო ვლადიმერ, თქვენთან ცოტა სხვა კონტექსტში მინდა ეს შეკითხვა დავსვა, თქვენთანაც მახსენდება რაღაც, ეს არ ეხება ბუნებრივია, თქვენ არ გზანდებოდით საჯარო მოხელე, ყოველ შემთხვევაში თავრობაში არ გიმუშავიათ, თუმცა ბოლო პერიოდში ვერ ვიტყოდი რომ ბოლო პერიოდში ქალაქის მერია გამოირჩევა, უშუალოდ ქალაქის მერთან, მერზე გვაქვს საუბარი ჟურნალისტებთან კონტაქტით. მე მინდა გაგახსენოთ თქვენ 2014 წლის 15 დეკემბრის შეხვედრა. ეს შეხვედრა მაშინ გამართა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში და მაყურებლისთვის რომ გახდეს უფრო გასაგები, მაშინ შეხვედრა ეხებოდა იმას, რომ სამხრეთის კარიბჭეს ჟურნალისტებს არ უნდა ექექათ იქ სადაც ქექეს და მაშინ ეს შეხვედრა ეხებოდა იმას, რომ ჟურნალისტებმა მოკლედ დიახ ჟურნალისტები შეეხენ ისეთ თემას, რასაც არ უნდა შეხებოდნენ და შეხვედრა გამართა იმისთვის, რომ გარკვეულწილად მხარი დაეჭიროთ მაშინ სამხარეოს უფროსისთვის, თეიმურაზ კალანდაძისთვის, რომელიც რედაქციას იმის გამო გაუნაწყენა და მოუწყო ასე ვთქვათ აქციები, რომ დაიბეჭდა სტატია, რომელ სტატიაშიც ბრალდებულის და მას გაუპატიურების მუქარასა და თემაში ადანაშაულებდა ეს მაყურებლისთვის განმარტავ. მე არ გეკითხებით მე თქვენ ან რატო ბრძანდებოდით იმ შეხვედრაზე, ან რატო იდეკით მაშინ პოზიციაზე, რა პოზიციაზეც იყავით ჩვენი არ ჩვენი მოწვევით არ იყო ეს შეხვედრა. მაშინ სადაც ვიყავით, მათი მოწვევით. კი ბატონო, ეს არ გვაინტერესებს, მაშინ რა იყო, ჩემი შეკითხვა სხვა თემაზე ხება, უბრალოდ მაყურებლისთვის განმარტე. თქვენ მაშინ ახსენეთ ასეთი ფრაზა, რომელიც არქივში ინახება, რომ ხანდახან ჟურნალისტებმა პირში წყალი უნდა ჩაიგუბონ. მე უკვე შეკითხვა მაქვს მერობის კანდიდატთან, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ იყოს ქალაქში პირველი პირი. ისევ ასე ფიქრობს ვლადიმერ ზედგინიძე, რომ ხანდახან ჟურნალისტებმა პირში წყალი უნდა ჩაიგუბონ. ჩემოდია, თქვენ ბწკინვალეთ, განმარტეთ ის პოზიცია, რომელიც თქვენ გაწყობთ, ან ის პოზიცია, რომელიც მაშინ იყო დაფიქსირებული. მაგრამ ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე, რომელიც მე როგორც პედაგოგიური საქმიანობიდან, როგორც ადმინისტრაციული ორგანოებში მუშაობის პერიოდი, არის ზოგიერთი ისეთი ფაქიზი საკითხი, რომელშიც ადამიანებმა ხანდისხან ჩვენი ადამიანური უფლებებიდან გამომდინარე არის, რომ როდესაც გამწვავებულია, ცეცხლზე ნაფთი არ უნდა დავასხათ. მე ამ პოზიციიდან გირჩიეთ მაშინ
და გითხარით რომ ხომ არ ჯობდა კალანდაძეზე არ იყოს საუბარი იქ იყო ეთნიკურ დაპირისპირებაზე ხოლოდ კალანდაძეზე იყო საუბარი მაპატეთ ამას მოხდა ეს შეხვედრა იქ შეიძლება თქვენთვის საინტერესო იყო მხოლოდ კალანდაძეს საკითხი მაგრამ მე როგორც საზოგადოების ერთ-ერთი წარმომადგენელი რომელიც მიყვანეთ იქ ჩემი გამოცდილებიდან გითხარი სანამ აი ესეთი ტრაგედია რომელიც დატრიადა მაშინ ახალქალაქის ერთ-ერთ სოფელში გვარს და სახელს აღარ ვასახელებთ იმას იმ პერიოდში ცესხზე ნავთის დასხმა არ შეიძლება ბევრი თქვენ ცოტა წარმოდგენა გაქვთ ჩემი საქმიანობისა არა ვიცით საკმაოდ კარგად თქვენი ბიოგრაფია ამის გამოცდილება გამაჩნია და ეს იყო ჩემი როგორც ადამიანის ჩვეულებრივი მოქალაქის მოსაზრება იმ პერიოდში შეიძლება თქვენ მართალი იყავით და შეიძლება მართალი ეს ყველაფერი რაც მოხდა ცოტა სხვა რამაა ბატონო ვლადიმერ როგორ ვახლავ იმაზე რომ სიმართლე რეალობა გაშუქდა თემა და გაშუქებული თემის ირგვლივ მოხდა ის რაც მოხდა შემდეგ და ანუ ეს საიდან წამოვიდა ეს ყველაფერი? ეხლა ჩვენ კამათის პოზიციაზე ხო, ან მე არ მინდა რომ ის ძველი თემა კი სხვა იმ თემის განხილვაში ნუ შევალთ, მოდით. კი, არა, თქვენ წამოიწყეთ, გენოცა და მეvaldებული ვარ გეპასუხოთ. მეvaldებული ვარ გეპასუხოთ და ისე არ წარმოვადგენოთ ეხლა ჩვენ ეთერში ჩემი ის რომ მე პრესის ან მის ჩართულობის წინააღმდეგი ვარ. არის მომენტი, სადაც ცოტაოდენ თავშეკავება ყველას გმართებს, მაგრამ როდესაც ცოტა განერდება, შეიძლება მე რეი პოზიციების დაალაგება უფრო უკეთესად. კი ბატონო. და თქვენი აქტიური ჩართულობა. კი ბატონო, აი მოდით ჩემ შეკითხვას რომ მოპასუხოთ, თუნდაც ეხებოდეს თემა, მოდით დავანებოთ თავი ამ თემას გოგაშენს იქ მომხდარ მკვლელობას, კალანდაძის მუქარას, ან ნებისმიერ სხვა. კი ბატონო, არ გვინდა ეს თემა გავიაროთ. უბრალოდ თქვენ ფიქრობთ რომ თუნდაც ეს იყოს გნებავთ ეთნიკური კონფლიქტი, გნებავთ რელიგიური კონფლიქტი, რა ნებისმიერი გრძნობიარე და ფაქიზი თემა. ფიქრობთ რომ ჟურნალისტმა არ უნდა გააშუქოს და ამ შემთხვევაში არ ვიცი, მოდი ისევ თქვენ სიტყვა დავასაცხები პირში წყალი ჩაიგუბოს. როგორი ფაქიზიც არ უნდა იყოს თემა, ბატონო ვლადიმერ. თუ მენდობით და კიდევ გიმეორებ. არაერთ კონფლიქტში ვყოფილვარ, რომელიც ჩვენ ხარეში ხდებოდა. არაერთ ამ კონფლიქტების მონაწილე ვარ, რომელიც რესპუბლიკის ფარგლებში ხდებოდა, დაწყებული აფხაზეთიდან დამთავრებული ცხინვალით. 99 წლის 9 აპრილიდან კი ბატონო დღემდე დიახ თქვენ 36 წელი მსახურობდით მონაწილეობარ და ვარ ასევე სამსახურებში დიახ არა მარტო იმ სამსახურების გამო მე მოხალიცე წავედი და აქედან 42 ადამიანი მოქალაქე ჩავიყვანე აფხაზეთის პრობლემა როცა ედგა და 28 ოჯახი გადმოვიყვანეთ ჩვენ კიდე ახალციხელემა და იქ ბევრი გადავარჩინეთ კი ბატონო 10 დღიან მარშ ეს სხვა საკითხია. აქ როდესაც ეთნიკური საკითხებთან დაკავშირებით ბევრი რაღაცა შეიქმნა, თქვენ ის პერიოდები არ გავსურთ. იმის ერთ-ერთი აქტიური მონაწილეობა სამხრეთის კარიბჭეთ მე თუ არა მომწრე ყოფილა და გავუშუქებია არაერთი თემა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. თქვენი მაგრამ ამ შემთხვევაში მე რას ვამბობ? იმას კი არა რომ ჩვენ არ უნდა გავაშუქოთ, რომ სახელობამდე არ უნდა მევიტანოთ, საზოგადოებამდე ეს არის, სადაც ცოტაოდენ კიდევ ვიმეორებ, ცეცხლზე ნავთი არ უნდა დავასხოთ. თუ დამეჯერებთ ეს ასეა და კი ბატონო, ჩვენი პოზიცია გვაინტერესებს. ესაა ჩემი პოზიცია. სწორედ ამიტომ დავწერე შეკითხვა. დამეჯერებთ, ეს პოზიცია ბევრად უფრო გამართლებულია. ხშირად უფრო უკეთესია. და უფრო შედეგიანი. მე როგორ ჟურნალისტი ცოტა სხვა პოზიცია მაქვს, მაგრამ ამას ახლა არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ჩვენ თქვენი პოზიციის დაფიქსირება გვაინტერესებდა. მინდა დავუბრუნდე ჩანაწერს, რომელსაც ჩვენ მოვუსმინეთ. ბატონო ირაკლი, აქ საუბარია იმაზე, რომ ქალაქში ხშირად ხდება, როცა გზა იგება და შემდგომ ამ დაგებული გზის აყრა ხდება. მე ასეთი იყო მაგალითად გასული წლის 6 ივლისს ივანე ახალციხელის ქუჩაზე 400,000 ლარიანი პროექტი ხორციელდებოდა და გზას როდესაც აგებდნენ ამის პარალელურად ახალციხის მერიაში აცხადებდნენ რომ აი ჩვენ ახლა ამას დავაგებთ და ამის შემდგომ აქ საკანალიზაციო სისტემა უნდა გაკეთდეს და ისევ აიყრება გზა. საუბარი იყო იმაზე რომ უნდა იმუშაოს მერიამ გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასთან გარკვეულწილად სინქრონში რომ პროექტები დაიგეგმოს სწორად და არ წავიდეს ორმაგი ხარჯი. თქვენი პოზიცია მაინტერესებს როგორ წარმოგიდგენიათ მერობის შემთხვევაში ამ პრობლემის გადაჭრა. ან პრობლემის გადაჭრასაც შეიძლება მე მგონი მერიამ და უშუალოდ წყალმომარაგების კომპანიამ უნდა ითანამშრომლონ ერთად. ეს ჩვეულებრივი მოვლენა საერთო ენის გამონახო.
არცერთ ცივილიზებულ ქვეყანაში ასე არ ხდება, დაარღვა ასფალტი, მოთხარო და მერე გააკეთო. უბრალოდ ეს მე მგონი რაღაცა ვიღაცის რაღაც პრინციპების უკავშირდება. აბა სხვა რას უნდა უკავშიროთ? Ну იქნება, მოდით ეს მე, ну იქნება ეს ბატონი ვოვა და ნებისმიერი ვინც კიდე მოდის, თქვენ როგორ შეხვდებით ამას? ეს ხო არ ხდება არცერთ ცივილიზებულ ქვეყანაში, როგორ ასფალტი იგება და ქვეშა საკანალიზაციო სამუშაოები არ არის ჩატარებული. ამას ხო, ну ეს მე მგონი დასაცენია, მე შეურაცხყოფას კიდევ ერთხელ არავის არ ვაყენებ, მაგრამ მტკივნეული ადგილია. ეს უბრალოდ ქალაქის მერია იქნება, გამგეობა იქნება, სადაც ეს კეთდება და წყალმომარაგების კომპანია უნდა შეთანხმდნენ ერთად. ამაში მე ვერ ხედავ ვერაფერს ამ პრობლემას. აი რა რა თქვენ კი ბატონო. ტიკა გამომივარ ხო რომ დავიწყდა ჯობია მანდ. კი ბატონო, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? მოკლედ რო გიპასუხოთ და სხვა შეკითხვებზე გადავიდეთ ბატონო ვლადიმერ. მიუღებელი, მაგრამ აქ როდესაც საკითხი დგება ქალაქის კეთილმოწყობაზე, მე არ ვამართლებ იმას, რომ დღეს ამოდენა ხარჯები გავიღეთ, როგორც თქვენ ციფრი მოიყვანეთ. 400,000 ლარია ეს ჩემთვის უცნობია. რეგიონში განსახორცელებელი პროექტების ფონდიდან იყო ეს თანხა გამოყოფილი. ის რომ და კეთილმოეწყოს ქალაქი, ეს ხომ აუცილებელია და ყველა სურვილია. დღევანდელ დღეს ჩვენ სადღაც წლის ბოლოს 4 ქუჩა გრჩება, სადაც საკანალიზაციო სისტემა და წყალგაყვანილობა არასდროს არ ყოფილა. და იქ უკვე თანხაც შეიძლება იყოს გამოყოფილი, რომელიც მოასფალტებას ითვალისწინებს. მაგრამ საკანალიზაციო სისტემა ბოდიშს ვიხდი ამისათვის და წყალგაყვანილობა არ არის. აი ზუსტად აზრი ექნება იქ ასფალტის დაგებას? კი ბატონო, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ თანამშრომლობთ გარდაქმნილ მომარაგებასთან და ეს პრობლემები ქალაქს აღარ ექნება? როგორც მე მითხრეს, ეს არის დამოუკიდებელი, ყველა ვიცი სტრუქტურა, არ შედის ქალაქს. ქალაქის მერიას ხოლმე შეუძლია თხოვნის სახით მიმართოს და გაითვალისწინოს. და არა ყოველთვის მათას მოიგონონ ისეთი ფაქტი, რომ ჩვენ ამის შესაძლებლობა ამჟამად არ გაგვაჩნია. ეს უზარმაზარი თანხა იქ 50 წლის წინ ჩაწყობილი, ასე ვთქვა, წყალგაყვანილობისათვის გათვალისწინებული თანხები ჩვენ არ გაგვაჩნია. მიუხედავად ამისა, ქალაქის მერიამ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, სადღაც 500,000-ზე მეტი დახარჯა და თელრი ქუჩებზე ახალი წყალგაყვანილობის სისტემა დაამონტაჟა. კი ბატონო. მათთან ერთად. მოკლედ თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენი მერობის შემთხვევაში მოკლედ ითანამშრომლებთ ამ კომუნიკაციაზე გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასთან და დაიგეგმება პროექტები სწორედ მათთან თანამშრომლობით. დიახ, ქალაქის ინფრასტრუქტურაზე ვსაუბრობთ და დასაქმების პრობლემასა და სოციალურ მდგომარეობაზეც გამომახვილეთ ყურადღება გადაცემის დასაწყისში. ბატონო ირაკლი, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ინვესტიციების მოზიდვა? რას ფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით, რადგან ალბათ ფიქრობთ, რომ ინვესტიციები ყოველწლად ქალაქის ინფრასტრუქტურასაც წაადგება და ბუნებრივია სოციალურ ფონსაც გააუმჯობესებს ქალაქში და ეკონომიკურ მდგომარეობასაც. რაც შეეხება ინვესტიციებს, ისევ გეუბნებით, ეს უფრო სწორი იქნებოდა, როდესაც მე ჩავწვევი თვითონ. კი, ქალაქი ელივარ და ვიცი ქალაქში რა მოდის, რა კეთდება, მაგრამ ინვესტიციას რაც შეეხება ცოტა დღესდღეობით იყო საუბარი, აი წვენის ქარხანა ერთი მეორე, მაგრამ ეს შეჩერებული აქ გარკვეული ისიც არის, ეს ადვილიც არ არის. წვენის ქარხანა ცოტა უფრო რეალურზე უნდა ვფიქროთ. შეიძლება პატარა საწარმოების, რომელიც რეალურად რაღაცა თუნდაც ათკაც დაასაქმებს. ახლა ამ ეტაპზე გვაქვს ასე თუშია შეხება ბიზნეს სფეროში, მეგობრები ყოფსის, მაგრამ ასეთ დიდ საწარმოებთან ახალციხე ჯერ მე მგონი არა ვარცხეთ. პირველი რაც დიდი ყურადღება უნდა გამოხილოს, კიდევ ვიმეორებ, ეს არის ტურიზმი. ტურიზმი გვიჩვენებს შემდგომ. აი ტურიზმის განვითარების განვითარება, ვიდრე ბატონ ვლადიმერს დავუსვამ აი იგივე შეკითხვებს. ამ სფეროს განვითარება როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ? როგორ წარმოგიდგენია? მე კიდევ ერთხელ გეტყვით, ისე არ გამომინდა ერთ იგივე შემეორებთ, გეტყვით. ყველამ კარგად ვიცით, ყველა სადღაც მივდივართ, რაბათი მოგყვებს სასაუბროდ. კი, გავიგეთ რაბათი, მაგრამ რაბათის გარდა ძალიან ბევრი ისტორიული ძეგლია, რის ნახვა შეიძლება. თუნდაც ჩამოსულს კი არა, თუნდაც საქართველოს მოქალაქესო დაინტერესოს ეს ისტორიული ძეგლები. მოდის ადამიანი მხოლოდ რაბათს ნახულობს, ყველაზე კარგი ვარიანტი თუ საფარას თუ ნახავს და ვარჯიშს და გაბრუნდა და წავიდა. ამით დამთავრდა სამხედრო ხეთი. ტურიზმი, ტურისტი უკაცრავად. კიდე გიმეორებ, შეიძლება გაიხსნას უ დიდი არ ვამო, პატარა ტურისტული
სააგენტოები, სადაც იდება პროგრამები, სადაც დასაქმდება ხალხი, სადაც იქნება ადამიანი, რომელიც გაყვება. აი, იცით რა, ეს ცირკული შეიქმნება. ჩამოსული კაცი დარჩება სასტუმროში ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე, დარჩება ასპინძაში. ასპინძაში განთქმული აბანოებია, თბილისყლებია, სამკურნალოა, აბასთუმანში. აქ ჩამოსული კაცი მინიმუმ 5 დღეზე ნაკლებ აქ არ უნდა გაჩერდეს, რომ ეს ყველაფერი მოინახოს. თქვენ რა აბა როგორ ფიქრობთ? ეს ამდენი სასტუმრო დატვირთვა რო იქნება ნებისმიერ 5 დღე. იქ წარმოიქმნება სამუშაო ადგილი. იქ ესე ხდება ეს ყველაფერი. მაინც და მაინც ახლა ჩვენ ყოველთვის ფიქრობ ინვესტიცია, ქარხანა. ქარხანა არ არის იგივე სასტუმროები? ეს მინი სასტუმროები, საოჯახო სასტუმროები, აბა რა. როგორ უნდა წავახალისოთ, როგორ ფიქრობთ, თქვენ თუნდაც ადგილობრივები, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ თუნდაც მცირე ზომის საწარმოები შექმნან? აი, მცირე ზომის საწარმოებს კი, ყველაზე მთავარი რაც არის, აი დღეს ყველაზე მტკივნეული ადგილი რაც არის, ნებისმიერ ადამიანს აქვს ეს დაბალ პროცენტიანი, რაც შეიძლება დაბალ პროცენტიანი ხელის შეწყობა ადამიანზე. რაც დაბალ პროცენტიანი იქნება, ადამიანი გარისკავს, გამოიტანს, გააკეთებს. დღეს ფიქრობს ბანკის კარებზე ავიღო თუ არ ავიღო, კითხვის ნიშნის ქვეშ დღეს. იღებს, იწვება, არ უმართლებს და აი ძალიან ეს მე მგონი ესეთი საკითხები კი ჩვენ გამარჯვების შემთხვევაში ეს საკითხი დადგება, მაგრამ ახ დაბალ პროცენტზე რო ჩვენ ვიფიქროთ, მე მგონი ამას ეს უკვე მთავრობის დონეზე უნდა გადაწყვეტილი ჩვენ ცოტა გამოგვივა. მაგალფარდოვანი საუბარი გამოგვივა. გასაგებია, ბატონო ვლადიმერ, იგივე შეკითხვა მექნება თქვენთან. მოკლედ მაგალითად ბატონი გელა დემეტრაძე, რომელიც არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, აცხადებს, რომ 2012 წლის შემდეგ, მას შემდეგ რაც ხელისუფლება შეიცვალა, ინვესტიციები, უცხოური ინვესტიციები შემცირდა, ნუ მაგალითად კონკრეტულად ახალციხეში. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ უცხოური ინვესტიციების მოზიდვა, რა გეგმები გაქვთ ამასთან დაკავშირებით? რა რესურსად ხედავთ? აქ აღინიშნა უკვე და ჩვენ არაერთ ეთერში გავაზღერეთ ამის შესახებ, შესაბამისად პროგრამებშიც გვაქვს ეს ჩადებული. პირველ რიგში დღევანდელ დღეს რეალური ერთადერთი შანსი ჩვენ გაგვაჩნიათ, თუ ტურიზმს გავსდით. ესაა ჩვენი პირველ რიგში აუცილებელი რესურსი, რომ ქალაქის ინფრასტრუქტურა, ქალაქის კეთილმოწყობა, ქალაქის მიმზიდველობა არამარტო ტურისტ დააინტერესებს, რომ უფრო განმეორებით ჩამოვიდეს თუ სხვაც მოიწვიოს, არამედ შესაძლებლობას მისცემს. ზუსტად იმ უცხოელი იქნება თუ საქართველოს, ასე ვთქვათ, შეძლებული ადამიანი, რომ აქ თავისი გარკვეული თანხა ჩადოს და შესაბამისად რაღაცა გაგდოს, რაღაცა რა თქმა უნდა საზრიანად. ნებისმიერი პიროვნება, რომელიც დაინტერესებაში ჩვენ ვიწვევთ, მას უნდა ქონდეს იმის შანსი გარანტირებული, რომ ის წაგებაზე კი არ იქნება, მოგებაზე იქნება. ესე იგი, თუ მოიგებს, ეს აუცილებელი არის. ანუ როგორც თუ სწორად მივხვდი, ორივე თქვენგანის აქცენტი არის ის, რომ ქალაქის განვითარების ძირითადი მიმართულება არის ტურიზმი. თუ სწორად მივხვდი, მე მინდა ერთ შეკითხვა დაგისვათ, ერთიც ტურიზმთან დაკავშირებით და სხვა თემაზე გადავიდეთ, რადგან ჩვენი გადაცემის დრო იწურება. ბატონი გიორგი კოპაძე გეგმავდა ბექა პირველისა და ასევე მიხეილ თამარაშვილის ძეგლების გაკეთებას ქალაქში, იყო კიდეც კონკურსი გამოცხადებული. მე უბრალოდ თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, პირადად თქვენ მერობის შემთხვევაში იმ თანხას რაც შეიძლება რომ ამ ორი ძეგლის ესე ვთქვათ აღმართვას დასჭირდეს და გაკეთებას დასჭირდეს, მოახმარდით სწორედ ამ საკითხს თუ თუნდაც უკვე არსებული ძეგლების რეაბილიტაციას და ასე ვთქვათ უფრო რეკლამას მოახმარდით? მაშინ მე პირველ რიგში გეტყვით იმას, აი ეს რაც ეხება ძეგლებს, რა თქმა უნდა გასათვალისწინებელია, მაგრამ ამიტომ გითხარით მე თავიდანვე რომ მან ასე დგება საკითხი. ჯერ მოდი პირველ რიგში აუცილებელი რა არის, რომ იმ თუნდაც ის ძეგლი რომ დადგა, მისი გარემო ძეგს კი არ უნდა უხდებოდეს, ძეგს უნდა უხდებოდეს და ძეგლი კიდე იმ გარემოს. მე ასე მიმაჩნია. ერთია რომ თამარაშვილის და მეკაც ჩვენი ასე ვთქვათ ამ ხარის სიამაყეა და ასეც უნდა იყოს, მაგრამ დღეს უკვე თანხა გამოყოფილია, რომ რაბათის ტერიტორიაზე 274 შენობა ქვედა მხარე უნდა შეკეთდეს,
რეაბილიტაცია უნდა ჩაუტარო. ანუ თქვენ უფრო მეტად ხედავთ საჭიროებას ამიმართულებით ჯერ თუ სწორად ხვდები და შემდგომ უკვე ვიფიქროთ იმაზე, რომ ქალაქში დავდგათ ძეგლები. ის ძეგლიც იმ გარემოს მოუხდეს. კი ბატონო, მოკლედ რომ იპასუხოთ თქვენს და სხვა შეკითხვა უნდა დავსვა ბატონერაკლი, ძეგლებთან დაკავშირებით, თუ თქვენ გახდებით ქალაქის მერი, თქვენი წინამორბედი ფიქრობდა ამაზე და თქვენ თუ დახარჯავდით ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტს ამაზე? ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტს რაც შეეხება, ისე შემოწერულობით არ შეიძლება რომ გავაკეთოთ? რატომაც არა. ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტიდან იმის თანხები უფრო სხვარემეში შეიძლება გამოვიყენოთ. ვინაიდან ისევ დაუკავშირებდი მე ტურის მოზიდული ტურისტის ხარჯზე გაზრდილი თანხით, შეიძლება და მე ისევ იმის გაკეთება. რა თქმა უნდა, გამიგეთ რა ხდება. მე იმას კი არ ვამბობ, რომ მე იმას არ გავაკეთებდი პირიქით. ეს ისტორია, ეს ჩვენ შვილებმა უნდა ნახონ, მაგრამ შეიძლება ისე გაკეთდეს, რომ სხვა ეტაპი გაკეთდეს და ის გადაიდოს იმ ეტაპზე, რომელიც შემდგომ მოუხდება, როგორც ბატონო ეს მე ამაზე ჩვენ მაპატეთ და ახლა აბანოები რომ არის რაღაც ტერიტორიაზე, მისი გაწმენდა მოხდა. დიახ. აი თუნდაც იმ სივრცის, რომელიც დარჩა და გასაკეთებელია, იმის განახლება და მისთვის კიდევ რაღაც დამატება, მე მგონი უფრო მეტად მნიშვნელოვნად მიგაჩნიათ. კი ბატონო, მე ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვა, თუმცა ძალიან ბევრი კითხვა მაქვს კიდე და სამწუხაროდ დრო არ ყოფნის. ყველა ხშირად მოგვიწვია და უფრო ბევრი შეგვიძლია. აუცილებლად იქნებით კიდევ ძალიან ბევრჯერ ჩემი სტუმარი. ყველა საჯარო უწყებაში ხელმძღვანელის შეცვლას თანამშრომლები უყურებენ ხოლმე გარკვეულწილად შიშით, იმიტომ რომ ამას ძალიან ხშირად თანს დევს ხოლმე საკადრო ცვლილებებით. ბატონო ვლადიმირო, როცა მე თქვენ გკითხეთ ამის შესახებ, თქვენ გვიპასუხეთ, რომ კი ბატონო, არ გსურთ წახვიდეთ იაროთ სასამართლოებში და არ გეგმავთ, რომ ვინმე გაათავისუფლოთ, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც კი ახალი მერი იქნება, ის ხელახლა დაწერს ბრძანებებს მისი მოადგილეების და სამსახურის უფროსების დანიშნვის, ანუ შესაძლოა ბრძანება ვიღაცაზე დაიწეროს და ვიღაცაზე არ დაიწეროს. მე მაინტერესებს გნებავთ მოადგილეებს, გნებავთ, აი თქვენ მოადგილეებს ხომ არ შეცვლით, ან თუ დატოვებთ სამსახურის უფროსებს ისე, როგორც არიან დღეს წარმოდგენილები? ჩემოგარო, მაპატეთ ამ სიტყვას რომ ხმარო, მაქვს ამის უფლება და გამოცდილება. არც არავინ არ შეიცვლება და არც არაფერი შეიცვლება. ჯერ მე თვითონ ვარ იმ ადგილზე მისასვლელი. ჯერ მე თვითონ კანდიდატი ვარ. და ეხლა მე ვილაპარაკო რომ თანამშრომლებს გავრეკავო, არა, ამაზე ამის თმა. აი, უბრალოდ საკადრო ცვლილებების შეკითხვა თვითონ ასეთია. მეორე ერთი, იმის გამოცდილება მაც გამაჩნია, რომ ამ შემთხვევაში მე პასუხს გეტყვით, არავითარ შემთხვევაში. მაგრამ როდესაც მიხვალ იქ და შეისწავლე მის საქმიანობას და იმ საქმიანობის მიხედვით და ხელფასნაში მიმართებაში შეაფასებ რა აქვს გაკეთებული, ამის შემდეგ პირიქით შეიძლება პრემიაზე იზრუნო. ან პირიქი დააყენო საკითხი, რომ თქვენ ამ საკითხს ვერ მოახსენეთ, მაგრამ ძალთა მიმართულებით არც ჩემთვის და არც რა თქმა უნდა მისთვის, მე ახლა წინასაარჩევნო პერიოდში თანამშრომლებს იმას გაუშვებ და აბა თქვენ ვინც ხარჯები და თქვენ დაგეშნა, ვიფიქროთ რომ მოადგილეები მაგამოცილება გამაჩნია, რომ მაგას არავინ არ აჟღერებს, საქმემ გვიჩვენოს ყველას. კი ბატონო, მადლობა. ბატონები, თქვენც რომ გვიპასუხოთ, ჩვენ არ ვიცით საპარლამენტო არჩევნების შემდგომ ვინ იქნება უმრავლესობაში, ვინ იქნება უმცირესობაში, მაგრამ თუ არ იქნება ეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, თქვენ იქნებით მერი ოპოზიციური პარტიიდან. როგორ ფიქრობთ, ეს გარკვეულწილად ხომ არ შეაფერხებს თქვენს მუშაობას თვითმმართველობაში? როგორ წარმოგიდგენიათ? გადმოვიდა შეფერხოს, თუ ხალხის არჩეული ვართ, მე მგონი არ უნდა შეფერხოს და ამას არანაირი კავშირი არ უნდა ქონდეს საპარლამენტო არჩევნებთან. მე ასეთი ხედვა მაქვს. თუ ხარ ხალხის არჩეული, არანაირი პრობლემა არ უნდა შეშენ. მე უნდა ვითანამშრომლო ხალხთან. ისე ვის ხალხია ჩემი თანამშრომლები, ისე ვის ხალხია გარეთაც და მე ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ. კი ბატონო, რაც მზადავარ ნებისმიერთან ვითანამშრომლო. კი ბატონო, და რაც შეეხება თანამშრომლებს, საკადრო ცვლილებებს, თქვენ რას ფიქრობთ ამ მიმართულებით? ორივე ახალციხელი ბრძანდებით, იცით როგორ მუშაობს გარკვეულწილად მერია, იცნობთ ადამიანებს, ისინი შეიძლება არიან თქვენი მეზობლები, იცით გარკვეულწილად რას აკეთებენ ისინი? თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ძალიან ზოგადად რომ გვიპასუხოთ, ხა სახელები და გვარები დავსაუბრობთ, ბუნებრივია, გარედან როგორ ჩანს, ანუ რა შეიძლება შეცვალოთ? კიდევ გიტყვით,
Kweni pozicija zgoa interesebs da kwenis partnerakli tu ise viqrit kesh tu gaxtebit akhla khalakis meri an tu ar gaxtebit isev tu iqrit momaval archevnebze kenchs sakme gvichvenebs dro gvichvenebs jame gvichvenebs da shesabamisat rodesats ais erti tsaeli sakmianomisa gava tu gvekneba imis piroba rom chven adamianebtan saobrisas rats gvinda da vevgnebit rom are amis shesazrulva dagujeret ვერწმუნეთ აი წმუნებას თუნდაც ერთი წლის განმავლობაში თუ რაიმეს გავაკეთებთ ხირსეულს თუნდაც ცირეს ასაც მოასწრებთ და გვექნება უფლება ადამიანებს ჩავხედოთ თვალებში მაშინ შეიძლება კიდევ გქონდეს პრეტენზია თუ არა და არავითარ შეფასება კი ბატონო თქვენც რომ გვეპასუხოთ ბატონო ირაკლიდან და დავასრულოთ გადაცემ ამას ხალხთან ურთიერთობა აჩვენებს იმ ერთი წლის მანძილს გადაცხოთ თუ მერი იქნებით თუ არ იქნებით მერი თუ არ იქნები მერი ქალაქელი ხო იქნება მომავალ არჩევნებში მაინც იყრით კენს. ის იქნება ისევ იმას უყრიკით. კი ბატონო, მე მინდა ორივე თქვენგანს პირობა დაგადებინოთ ჩვენს გადაცემაში, რომ გამარჯვების შემთხვევაში ორივე თქვენგანი იქნებით აუცილებლად ჩვენი გადაცემის სტუმრები. ალბათ დებთ ამის პირობას, ხო? არა მარტო ვიქნებით, ვიაქტიურებთ მოგებისას და წაგებისას ორივე შემთხვევაში ვიქნებით. ძალიან კარგი. მოკლედ ამ პირობით მინდა დავასრულო თქვენთან გადაცემა. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ გადაცემაში ყავდა ერთი ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატი ირაკლი ერეკლიშვილი და ასევე ქართული ოცნებიდან ახალციხის მერობის კანდიდატი ვლადიმერ ზედგინიძე. მე კიდევ ერთხელ ორივე თქვენგანს გისურვებთ წარმატებებს და მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის გმადლობთ რომ გვიყურეთ.